დღეს ფოთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში პროექტის ახალგაზრდული იდეა ფოთს გამარჯვებული იდეის ავტორებმა პროექტების პრეზენტაცია გამართეს და საზოგადოებას წარუდგინეს. ტურისტული დაფები ავტორი ალექსანდრე გიორგაძე, გულის ფორმის კონსტრუქცია ოსტამარის სკვერში. Ავტორი სალომე სორდია მელანუ დგებუაძე. Ნომერ მეორე საჯარო სკოლის მინი საფეხბურთო სტადიონის რეაბილიტაცია. Ავტორი გიული გვარამია. ბურჯი ეროვნებისა ავტორები ნიკა გვასალია, ხვიჩა სურმავა. Ფამპტრეკები ავტორი ნიკა სიმონიშვილი. მოცეკვავე შადრევანი აღმაშენებლის ხიდზე. Ავტორი ცოტნე ხარებავა. Ნაბადაში სკვერის მოწყობა ავტორი ლუკა ცანავა. Პროექტი ახალგაზრდების იდეა ფოთს მიზნად ისახავს განახორციელონ საზოგადოების კეთილდღეობაზე ორიენტირებული ინოვაციური და ურბანული პროექტები. შეხვედრას ფოთის საჯარო სკოლის მასწავლებლები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე სამეგრელოს ემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილე დავით ფარცვანია ესწრებოდა. მეტეჩება თან ავტორმა სალმე სორდიამ მივიღეთ მონაწილეობა პროექტი ახალგაზრდების იდეა ფოთს. ჩვენი კონკრეტული პროექტი იყო გულის ფორმის კონსტრუქცია რუსთაველის რკალზე, კონკრეტულად ოსტომარის სკვერში. პროექტის მიზანია ქალაქი იყოს მეტად ჩანსაღი, ინოვაციური, კრეატიული და ვფიქრობთ ჩვენი პროექტი საინტერესო ტურისტული თვალსაზრისით. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერის მიერ და აორგანიზდა ეს პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში ახალგაზრდების მიერ მოხდა სხვადასხვა ინოვაციური, საზოგადოების კეთილდღეობაზე ორიენტირებული ურბანული და ინფრასტრუქტურული პროექტების წარმოდგენა, რომლის დაფინანსებაც მოხდება მომავალ წელს და ზოგადად რეგიონის მასშტაბით ახალგაზრდების ჩართულობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რადგან ნებისმიერი სახის გადაწყვეტილება მიღებული უნდა იქნეს სამხალხო საზოგადოების მიერ და განსაკუთრებით ახალგაზრდების მიერ. ჩემს მიერ წარმოდგენილი იდეა იყო ტურისტული სტენდები, ანუ ტურისტული სტენდების განთავსება ქალაქ ფოთის ფარგლებში, რაც გაზდის სამკუთხედ ცნობადობას ქალაქ ფოთის და ინფორმაციას მეტად მარტივად მოსაპოვებელს გახდის. პროექტი გავიდა კოეფიციენტის დათვლის შემდეგ პირველ ადგილზე და ძალიან დიდ მადლობა მინდა გადაუხადა ორგანიზატორებს. დღევანდელი კონფერენციაც წარმატებით ჩატარდა და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც გაგრძელდება ასეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტები ქალაქ ფოთში და არა მხოლოდ ქალაქ ფოთში, საქართველოს მასშტაბით. ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტმა განახორციელა ინოვაციური პროექტი ახალგაზრდების იდეა ფოთს, რომლის ფარგლებში ჩვენ 2020 წელს განახორციელებთ 300,000 ლარის ღირებულების ახალგაზრდების იდეებსა და პროექტებს. ჩვენ ყავს 7 გამარჯვებული. დღეს განახორციელეთ და წარმოადგენთ პროექტების პრეზენტაცია. მოვისმინეთ მათი მოსაზრება, თუ რატომ გადაწყვიტეს ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, რა შეძლეს ეს პროექტი მათ და მთლიანად ქალაქს. მერის პირველმა მოადგილემ კონსტანტინე თოფურიამ გამარჯვებულების სიგელებით დააჯილდოვა.